უფრო თქვენ არ გადაგიხარდო ხელფასზე და რაღაცნაირად მოხდეს თქვენი იმედების გაცრუება და ნიჰილიზმი რა ვიღაცებს სხვა სუფთია და მზად არიან ორმაგი რომე ფული არ აქვს როგორ არა ორმაგ ხელფასს და სამაგ ხელფასს უხდიან თქვენ სამშობლოში სხვა უკრაინა ჩავა ყველა ერთ ორმაგზე არ დათანხდები ყველა ერთ ხარა ამშობა უბრალოდ შეიძლება მაგაც არის რაღაცა 120 მოკლედ ეს არის რო გავაანალიზებ რა ეს თანხას დახარჯავთ იმისთვის რომ თქვენი იმედები დაცულდეს. მაგრამ არ დავიღლებით, არ დავიღლებით და მეუბნები ამ კარებიდან, აი ამ კარებიდან იმუშავებს. ენის გამოწვევით გამოლედა. ხოვე რომ ქართლას შემოგვიდა და იმას გააკეთებენ, რასაც ამაზე ერთხელაზე ძალიან მიიღებს მინიმალურ პირას ისინი ორ მაგათაც არის მინიმალურ სტანდარტზე. ეხა რაც გა ეს არის მინიმალურ სტანდარტი. მინიმალურ სტანდარტი. თქვენ შეგვიძლია დაფასდეს. რა მოლე რომ დაფასდეს. აი ამას გეუბნები. ჩვენ გავუწევთ. ცოტა ხანი გავუწევთ. ესენიც უნდა გაწმენ ეს ფიქრი ესე. გამოეგზავნენ იმას. ლაქია.